მოგესალმებით, უყურებთ ქრონიკას 17 საათზე, მე ხატია ქვათაძე ვარ. როგორ ავრცელებენ ნაციონალები Facebook-ზე ყალბ ინფორმაციას. ველისციხის ინციდენტზე დაკავებულ კიდევ ორ პირს ბრალი წარუდგინეს. ნაციონალური მოძრაობის მორიგი პროვოკაცია, ასე აფასებს მმართველი გუნდი პარლამენტის ყოფილი წევრის მიერ ცრუ ინფორმაციის გავრცელებას. რატომ სცადა მამუკა ჭოხონელიძემ აზერბაიჯანის მოქალაქის ქართულ სამართალდამცველად წარმოჩენა, რომელიც თითქოს მოქალაქეს უპირისპირდებოდა. ამ კითხვამ ნაციონალური მოძრაობა გააღიზიანა და უკვე ტრადიციული აგრესიით უპასუხა ქრონიკის შეკითხვას. ანუ კი გუმბერიძე გვერდდება პირდაპირ ეთერში. ხატია ნაციონალური მოძრაობა ცრუ ინფორმაციის გავრცელების ტრადიციას აგრძელებს და ამის არაერთი მაგალითი უნახავს საზოგადოებას. ამჯერად ყოფილმა დეპუტატმა ნაციონალური მოძრაობიდან მეექვსე მოწვევის პარლამენტის კანონმდებელმა მამუკა ჭოხონელიძემ საკუთარ Facebook გვერდზე განათავსა ფოტო, სადაც სამართალდამცველის და მოქალაქის ფიზიკური დაპირისპირებაა ასახული. ჭოხონელიძე მიუთითებს, რომ ეს სამართალდამცველი არის ქართველი და გახარიას მის დაკავებას თხოვს. ის ასევე შინაგან საქმეთა მინისტრს სიტყვიერ შეურაცხყოფას აყენებს. ეს იმ ფონზე, როდესაც ფოტოდანაც კარგად ირკვევა, რომ ეს სამართალდამცველი არ არის ქართველი და სხვა ქვეყნის მოქალაქეა და მოქმედება საერთოდ სხვა ქვეყანაში ვითარდება. რატომ ავრცელებენ ცრუ ინფორმაციას? ბუნებრივია დავინტერესდით ჩვენ ნაციონალურ მოძრაობაში ამ კითხვით, თუმცა მაგალითად ნიკამერია ამ კითხვამ გააღიზიანა და აგრესიით გადმოვიდა. ბუნებრივია ტრადიციულად ტელეკომპანია იმედის ჟურნალისტის მიმართ, ასევე ნაცმოძრაობის სხვა წევრები აცხადებენ, რომ მამუკა ჭოხონელიძეს საერთოდ არც იცნობენ. აზერბაიჯანის ერთ-ერთი აქციიდან ამოღებული კადრი არის, სადაც პოლიცია არბევს მოსახლეობას და ამბობს, რომ ველისციხის კადრებია. ანუ ვისგან იღებს მითითებებს ეს ადამიანი? ესე დაწვევამდით ეს გიგანტი ტელეკომპანია, უბრალოდ თქვენი წევრი იყო. მილიონ ნახევარი Facebook user, ჩვეულებრივი მართა Real TV-ს დაემსგავსეთ რა. Real TV და თქვენ აი ერთი და იგივე საქმით იყო აკავებული ტელევიზია და დღეს თქვენს. ესა ჩემი კომენტარი. ვიცი რაზე მესაუბრებით საერთოდ და ამიტომ კომენტარს ვერ გავაკეთებ. რაც არ ვიცი, გავეცნობი და განცხადებას გავაკეთებ. წარმოდგენა არ მაქვს ეს ადამიანი ვინ არის, მართლა არ ვიცი და როგორც დარწმუნებული ვარ, იგი ჩვენთან ახლა პარტიაში არ არის და ამიტომ ვერ გეტყვით ახლა ვინ არის ეს ადამიანი და რა თქვათ мотивация იყო, როდესაც გაავრცელა ეს ნიუსი, მაგრამ ზოგადად მინდა გითხრათ, რომ fake news-ები ეს არის რეალურად დღევანდელი ხელისუფლების გავრცელების შემთხვევაში ოპოზიციის წარმომადგენელი ავრცელებს. ჩვენი წარმომადგენელი არა. შეფასებები მოყვა საპარლამენტო უმრავლესობის მხრიდან ამ ფაქტს. მმართველი გუნდის დეპუტატები აცხადებენ, რომ ეს არ უკვირთ და ნაციონალური მოძრაობის ჩვეული ხელწერაა და ისინი ცრუ ინფორმაციებს ავრცელებდნენ მაშინ, როცა იყვნენ ხელისუფლებაში და ამ ტრადიციას ახლაც აგრძელებენ. მმართველი გუნდის დეპუტატები შესაბამის ორგანოებს მიმართავენ ამ ფაქტით დაინტერესდნენ. ეს არის მორიგი ტყუილის და სიძულვილის ენის ტირაჟირება, რაც არ ახალია ნაციონალური მოძრაობის მხრიდან. ეს არის გაგრძელება იმ პოლიტიკის, რომელსაც ნაციონალური მოძრაობა ჯერ კიდევ ხელისუფლებაში ყოფნის დროს ახორციელებდა და რას ემსახურება ეს საზოგადოებაში ტემპერატურის აწევას ტყუილი ინფორმაციით, ტყუილი მოლოდინების შექმნას, ანუ რეალურად ჩვენ რასთან გვაქვს საქმე, ახლა მე თუ მკითხავთ, ეს სამართალდამცავების საქმეა. ზიმია ესეთი რაღაცა, ესეთი რაღაცების კადრება თან სხვა ქვეყნის პოლიციელს რო ასახებს საკუთარ პოლიციელად. ჩვენ ეს ნიშნავს, რომ ყველაფერს ხას უსვა, ხო? არაფერი არ გაინტერესებს ერთი უდღეური შენი ლიდერის კეთილდღეობა და მის დაგეგმილ პროვოკაციებში მონაწილეობა. ისინი ცდილობდნენ ისეთი მნიშვნელოვანი ინსტიტუციის დისკრედიტაციას, როგორიც არის პოლიცია. რა თქმა უნდა, საბოლოო ჯამში საზოგადოება სიმართლეს იგებს, მაგრამ ეს არის ძალიან მძიმე, როდესაც პოლიტიკური გუნდი ვიწრო პარტიული ინტერესების გულისთვის არ ერიდება ქვეყნის უმნიშვნელოვანესი ინსტიტუციის დისკრედიტაციას. ამ ფაქტს გამოეხმაურნენ ანალიტიკოსებიც, მათი განცხადებით ეს ქვეყნისთვის საზიანოა მსგავსი ცრუ ინფორმაციების გავრცელება და ამ ფაქტის სამართლებრივი ჭრილში განხილვის აუცილებლობაზე საუბრობენ. მადლობა, ეს ანუ კი გუმბერიძე იყო. დავით კირკიტაძე ამბობს, რომ პატიმრობის მიუხედავად პოლიტიკურ აქტივობას არ შეწყვეტს. ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთ ლიდერს ორთვიანი წინასწარი პატიმრობა უკვე შეეფარდა. მოსამართლემ არც გირაოს შუამდგომლობა გაითვალისწინა და არც დეპუტატების თავდებობა. ბრალდების მტკიცებით არსებობდა კირკიტაძის მხრიდან მიმალვის, მოწმეებზე ზემოქმედების და სხვა დანაშაულის ჩადენის საფრთხეები. Să
ჩემი მოგდით გავჩერდი რადგან ილისიდან თელავამდე უმოკლესი გზა არის კომპურის გაუქმება. ჩემი ავტომობილი გავჩერდი იმედის საფაფურო პროცესის დამთავრებისგან ეს კადრებში ჩანს მათ ცივილურად მიმიტეს რომ უჯანის გავლით არის მოსწრობა შესაძლებელი გავემორჩილე მათ და ეს ყველაფერი კადრებში ჩანს და წამოვედი უჯანის მიმოქმედება. უბრალოდ თელი ჩვენი ფორმა. ხო, როდესაც მოვედით იქ მათზე ველოსიპედში იქაც დაგვხვდა ის სული გამონობა გავკეთდა სოციალისტების პატიმრობა როდესაც უნდა იყოს 2017 დეკემბრიდან საქმეწინააღმდეგო სასამართლო უნდა უამრავი ახალი მტკიცებულებები წარუდგინეთ 27 პარლამენტარის თანხმობა თავდებთან დაკავშირებით, ასევე გაცხადდა საჯაროდ, რომ აქ არ იყვნენ მხოლოდ უმცირესობის, აქ იყვნენ ასე უმრავლესობის პარლამენტის წევრები, აქ იყო დამოუკიდებელი დეპუტატები, აქ იყო უმცირესობის ლიდერი, ქვეყანა რომელიც არის საპარლამენტო რესპუბლიკა, მისი პარლამენტის წევრები და უმცირესობის ლიდერი უდგებოდნენ თავდებში, ბატონ დავითს და აქედან გამომდინარე მოსამართლე არც კი გასულა სათათბიროდ. ჩვენ რა თქმა უნდა გავაგრძელებთ სამართლების ბრძოლას, დაველოდებით დასაბუთებულ გადაწყვეტილებას, რით დაასაბუთებს მოსამართლე, რომ დავით კირკიდაძე მიმალვას აპირებდა სასამართლომ გაიზიარა პროკურატურის შუამდგომლობა და ბრალდებულ დავით კირკიდაძეს ახვითის ღონისძიების სახით შეეფარდა პატიმრობა. ჩვენ დავასაბუთეთ აღნიშნული გარემოება იმასთან დაკავშირებით, რომ დავით კირკიდაძის მხრიდან არსებობდა მოწმეებზე ზემოქმედების საფრთხე, მიმალვის საფრთხე და ახალი დანაშაულის ჩადენის საფრთხე. ნაციონალური მოძრაობისათვის მოსამართლის გადაწყვეტილება ბუნებრივია მიუღებელია. ჩვენ შეხედავთ ჩვენს ბრძოლას, როგორც სირბილს, მოკლედ დისტანციაზე. ეს გრიგოლ ვაშაძის სიტყვები იყო სასამართლოსთან აქციაზე, მაგრამ შეკრება გადაწყვეტილების გამოცხადებისთანავე დასრულდა და გურჯაანში აღარც პარტიის წევრები არიან, აღარც მათი მხარდამჭერები. სამოქმედო გეგმა კი უცნობია. საქართველოში კიდევ ერთი პოლიტპატიმარია დათო კირკიდაძის სახით და ჩვენ ვიბრძოლებთ იმისთვის, რომ ეს პოლიტპატიმარი განთავისუფლდეს და საქართველოს დაუბრუნდეს კონსტიტუციური და კანონის ჩარჩოებს. მე ერთი რამე შემიძლია დავუპირდე ქართულ ოცნებას. ისინი აუცილებლად დამარცხდებიან და ჩვენ ორჯერ უფრო აქტიურები, ორჯერ უფრო ძლიერები, ორჯერ უფრო მობილიზებულები ვიქნებით ყველა ამ უკანონობასთან საბრძოლოდ გაზრდეს ქვეყანაში ხდება. რაც შეეხება ჩვენ სამოქმედო გეგმას, თქვენ ნახავთ, რომ ისევე როგორც აქ, ყოველდღიურად ყველა მიმართულებით იქნება ეს საპარლამენტო მუშაობა, იქნება ეს საჯარო უწყებებში მუშაობა, იქნება ეს აქციები, იქნება ეს სხვა ღონისძიებები, ვიქნებით ძალიან აქტიური. ბრძოლა გაგრძელდება მანამ, სანამ გახარი არ გაუწვის ადგილს დათო კირკიდაძეს. ეს არის ფაქტი. ძალიან გრძელი და მძიმე გზა გვაქვს გავლილი ჩვენ დღემდე. და ეხლა დავჭერთ ძალიან მოკლე მძიმე გზა გასავლელი და ყველა ფორმატში გაგრძელდება ძალიან მწვავე პოლიტიკური პროცესი. ყველა ფორმატში გულისხმობ პარლამენტში, საკადროულ თვითმმართველობის დონეს და რა თქმა უნდა ქუჩას. პროკურატურის უტიფრობა ყველასთვის კარგად არის ცნობილი. აპელაცია იმაზე, რომ ადამიანი განზრახვით მოქმედებდა, ადამიანი მიიმალება. ეს პირველად არ გაუკეთებიათ, ასეთი პრაქტიკა აქვს და ნებისმიერი პოლიტიკური ოპონენტის აზრის და გამოხატვის თავისუფლების ჩახშობა ხდება, მაგრამ დღევანდელი დღე არ არის მარტო დათო კირკიდაძის დაპატიმრების დღე. დღეს ივანიშვილმა ოფიციალურად გამოუცხადა საკუთარი მოსახლეობის ნახევარს და საკუთარი მოსახლეობის ნახევარი ოფიციალურად გამოაცხადა მეორეხარისხოვან მოქალაქეებად. მართველი გუნდი მიიჩნევს, რომ დავით კირკიდაძის მხრიდან კანონდარღვევა იმდენად თვალსაჩინო იყო, პოლიტიკურ ანგარიშწორებაზე საუბარი გაუგებარია. პარლამენტის თავმჯდომარის თქმით, სამართალდამცველთა შეურაცხყოფამ ბოლო დროს ტენდენციური ხასიათი მიიღო, რასაც სათანადო პასუხი სჭირდებოდა. არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება პოლიციელების შეურაცხყოფა სხვადასხვა ფორმით გახდეს ყოველდღიურობა და ამის ტენდენცია გამოიკვეთა ერთგვარად ამ ბოლო პერიოდის განმავლობაში. ამას სჭირდებოდა რა თქმა უნდა პასუხი და ეს პასუხი იქნა გაცემული კანონის ფარგლებში. ასე უნდა მოქმედებდეს რა თქმა უნდა ხელისუფლება დაუშვებელია უარყოფითი ტენდენციებისთვის გზის მიცემა. მე მგონია რომ იყოს მნიშვნელოვანი სერიოზული სამართალდამცველები და ადეკვატური იყო რეაგირება. კავშირი არ აქვს ამას ოპოზიციასთან. ეს არის კანონდარღვევა, რომელიც ცხადი თვალსაჩინო იყო, ყველამ ნახა. მიუხედავად იმისა, ვინ დაარღვევს კანონს, უნდა აქვს პასუხი.
მე გავიხსენებ 2004 წლის ამბავს, როდესაც კირკიდაძე იყო პარლამენტის წევრი და ის იარაღით გაუსწორდა პარლამენტის დაცვის წევრს. გამოვიდა მაშინდელი პრეზიდენტი სააკაშვილი და გამოაცხადა, რომ ადამიანი, რომელმაც წევა პარლამენტის დაცვის წევრი, ის არის გმირი და მადლობები გადაუხადა მას. ჩვენ მიგვაჩნია, რომ ადამიანები, რომლებიც თავს ესხმიან პოლიციელებს, წინააღმდეგობას უწევენ პოლიციას, ისინი არ არიან გმირები, ისინი არიან დამნაშავეები და პასუხი უნდა აგონ. დავით კირკიტაძის ბრალი ედება კონკრეტული დანაშაულის ჩადენაში, კადრები საზოგადოებამ კარგად იხილა. რაც შეეხება შერჩევით სამართალს, არ მგონია, რომ ეს სწორი მიდგომაა საკითხისადმი, იმიტომ რომ თქვენ ნახეთ ბოლო პერიოდის განმავლობაში და ბოლო დღეების განმავლობაში პოლიცია არის პოლიტიკურად ნეიტრალური. არის კიდევ რამოდენიმე кейსი ინდივიდუალური, სადაც კონკრეტული პირების სისხლისამართლებრივი პასუხისმგებლობის საკითხი შეიძლება დადგეს. ველისციხის ინციდენტში მონაწილეებს გოჩა მაისურაძესა და მამუკა უსინაშვილს ბრალი უკვე წარუდგინეს. როდის შედგება სასამართლო პროცესი, ჯერჯერობით უცნობია. ქრონიკის ინფორმაციით, სწორედ ახლა ბრალის წარდგენის პროცედურა მიმდინარეობს ყვარლის წინასწარი მოთავსების იზოლატორში ნაციონალური მოძრაობის კიდევ ერთი წარმომადგენლის ვალერი მუსაევისათვის. ვალერი მუსაევის ბრალი წარედგინა სისხლისამართლის კოდექსის 353 მუხლის პრიმა მუხლის პირველი ნაწილით, ანალოგიური ბრალდებით, რაც დავით კირკიტაძეს აქვს წარდგენილი. ბრალში ის თავს არ სრუნს დამნაშავედ, ის აცხადებს, რომ მასეთი ქმედება არ განუხორციელებია და ფიზიკურადაც შეუძლებელი იყო, რომ ორ კაცს ერთდროულად მოეხდინა რაიმე სახის ზალადობა. შინაგან საქმეთა სამინისტრომ 16 დეკემბერს კახეთში მომხდარ ინციდენტში მონაწილე კიდევ ერთი ადამიანი დააკავა. ქეთევან მირიანაშვილი მაყურებლისთვის ნაცნობია იმ ვიდეო მასალით, სადაც ჩანს, რომ ის პოლიციის მანქანაზე ადის და მას ფეხებს ურტყამს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ცნობით მირიანაშვილმა სოფელ ველისციხესთან სამართალდამცველთა კუთვნილი ავტომობილი დააზიანა. მას ბრალად სხვისი ნივთის დაზიანება ედება. უწყების განმარტებით ინციდენტის სამსახველი კადრების შესწავლა ამ დრომდე გრძელდება. ხვალ პარლამენტში შინაგან საქმეთა მინისტრ სელიან ირაკლი კობახიძის განცხადებით გიორგი გახარიას პლენარულ სხდომაზე მოსმენის ფორმატი საუკეთესოდ პასუხობს დეპუტატების ინტერესს. პარლამენტის თავმჯდომარის განმარტებით რამდენიმე კომიტეტმა გამოთქვა ძალოვანი მინისტრის მოსმენის სურვილი, ამიტომ გადაწყდა, რომ კითხვების დასმის შესაძლებლობა ყველა კანონმდებელს მიეცემა და ამისათვის სწორედ პლენარული სხდომა შეირჩა. იყო რამდენიმე კომიტეტისგან იმის ინტერესი, რომ მოხდარიყო მოსმენა და შეხვედრა ბატონ გიორგი გახარიასთან. აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, სწორი გადაწყვეტილება იქნა მიღებული იმის თაობაზე, რომ ყველა დეპუტატს მიეცეს ბატონ გიორგი გახარიასთან კითხვების დასმის საშუალება და ამ კითხვებზე პასუხების მიღების საშუალება და ამისათვის ერთადერთი ფორმატი არის, რა თქმა უნდა, პარლამენტის პლენარული სხდომა. აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ ეს ფორმატი საუკეთესოდ პასუხობს ჩვენი დეპუტატების კოლეგების ინტერესებს. ქუთაისში ჩასვლა ხვალ ზაზას არალიძეს გეგმავს. ამბობს, რომ შეეცდება გიორგი გახარიას პირადადაც შეხვდეს. მანამდე კი ევროპული საქართველოს წარმომადგენლებს ესაუბრა. როგორც სერგი კაპანაძემ თქვა, პარტიის წარმომადგენლები შინაგან საქმეთა მინისტრს ყველა იმ შეკითხვას დაუსვამენ, რაც სარალიძეს აწუხებს. შინაგან საქმეთა მინისტრს არ გაუწია პასუხები იმ კითხვებზე, რომელიც საგამოძიებო კომისიამ მას დაუსვა. კონკრეტულად იმაზე, რომ რატომ არ არის დაწყებული გამოძიება პროკურატურის თუ შინაგან საქმეთა სამინისტროს იმ ადამიანების მიმართ, რომლებიც ამ საქმის აყალბებაში მონაწილეობდნენ, რატო არ არის დამატებითი გამოძიება დაწყებული მიზა სუბელიანის ქმედებებში, რა დანაშაულებრივი ქმედებებიც გამოიკვეთა იმ საქმეზე, რატო არ არის ბრალი წაყენებული. ამ თემებზე ჩვენ ველი შინაგან საქმეთა სამინისტროს პასუხს. ერთადერთი მთავარი კითხვა ის არის ისევ და ისევ, ვინ მოკლა ჩემი შვილი, რატომ აფარებენ ხელს ასე გამალებით, ასე ვთქვა და გაფაციცებით. ეს საქმე უნდა იყოს აუცილებლად გახსნილი იქიდან გამომდინარე, რომ არა მარტო ჩემი მოთხოვნა არის ეს, არამედ სრული კანონმდებლობის ჩარჩოებში. როგორც საქართველოს კანონმდებლობა შეესაბამება, ჩემი აზრით, ყველა საკითხი და ყველა კითხვა უნდა იყოს პასუხგაცემული. დღეს პრეზიდენტი არასამთავრობო ორგანიზაციებს შეხვდება. დისკუსიის საგანი ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარეობის კანდიდატის შერჩევაა. სალომე ზურაბიშვილმა ცესკოს თავმჯდომარეობის 3 კანდიდატი ხვალ უნდა დაასახელოს. ყავს თუ არა მესამე სექტორის ფავორიტი, ამ დროისთვის უცნობია. ვინაიდან იყო მეორე ტური და შესაბამისად ჩვენ ცოტა ფორსმაჟორულ სიტუაციაში მოგვიწია ვადებთან დაკავშირებით მუშაობა, წინა პარასკევს იქნა ცესკოს მიერ გამოცხადებული საბოლოო შედეგები, ჩვენ გვაქვს ხვალ ბოლო ვადა,
ბუნებრივია ჩვენ ხვალ წარვადგენთ 3 კანდიდატურას ცესკოს თავმჯდომარეობის კანონით დადგენილი წესით, მას შემდეგ რაც დღეს სავარაუდოდ დღის მეორე ნახევარში პრეზიდენტი შეხვდება არასამთავრობო ორგანიზაციებს. მათთან გაივლის კონსულტაციებს და ამ კონსულტაციების შედეგად იქნება წარდგენილი 3 კანდიდატურა. ჩვენ მოქმედი კანონმდებლობით დადგენილი წესით ჩვენ კანონმდებლობა არ გვიწესებს ვალდებულებას რომ 3 და 4 კონსულტაცია ჩავატაროთ, არც იმ ვადას გვიწესებს, როდის უნდა შევხვდეთ არასამთავრობო ორგანიზაციებს. თუ მე პირადად მეკითხებით, მე თამარჯვანიასთან მიმართებაში არანაირი პრეტენზია არ აქვს. თუ ცესკოს თავმჯდომარეობის კანდიდატებს შორის მოქმედი ხელმძღვანელი ისევ მოხდება ოპოზიციისათვის, ეს ცესკოსა და მმართველ გუნდს შორის გარიგების დასტური იქნება. ქართული ოცნება კი მიიჩნევს, რომ თამარჯვანია ამ პოზიციაზე მომუშავეთა შორის ერთ-ერთი საუკეთესო იყო. ხელისუფლებას არ სურს ამ სიტუაციაში იმოქმედოს საზოგადოების ინტერესების შესაბამისად და დააცხროს ის კრიზისი და ის ხევარება, რომელიც საზოგადოებაშია. ამიტომ არ გაგვიკვირდება თუ ეს კვლავ იქნება ქალბატონი ჟვანია, რომელიც მონაწილეობდა და ჩართული იყო იმ ძალიან მძიმე კანონდარღვევებში, როგორც ეს არჩევნები წარიმართა. ჩვენ ნახეთ არჩევნები ჭალებში როგორ ჩატარდა საქართველოში. არაერთმა საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიამ აღნიშნა, რომ მსგავსი ცუდი არჩევნები არ ჩატარებულა საქართველოში. ჩვენ ნახეთ ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციების დასკვნები და ნახეთ კონკრეტული ჩვენი ვიდეო მტკიცებულებები, როგორ აყალბებდა საარჩევნო ადმინისტრაცია არჩევნებს. განსაკუთრებით კი მეორე ტურის დროს და რა როლი მიუძღოდა მთელ ამ პროცესში ქალბატონ თამარჯვანიას და ცენტრალური საარჩევნო კომისიის დღევანდელ შემადგენლობას. ამიტომ რაიმე საუბარი ხა ახალი კანდიდატურის შერჩევაზე, ჩვენ ინფორმაციით თამარჯვანიას უპირებენ ისევ გარიგების ერთ-ერთი ნაწილი იყო ეს, რომ ის ყოფილიყო ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე ხელმეორე ვადით. ამიტომ კიდევ ერთხელ ეს იქნება ნათელი დადასტურება იმ გარიგებისა, რომელიც არსებობდა ხელისუფლებასა და თამარჯვანიას შორის. და იყო გაგრძელებული საარჩევნო პროცესის მეორე ტურის გამო, ეს ყველაფერი კანონის ფარგლებში მოხდა, თუმცა ეხლა უკვე გადაწყვეტილება მისაღებია, ამიტომ ჩვენ ველოდებით პრეზიდენტის გადაწყვეტილებას კანდიდატთან დაკავშირებით. შესაბამისად იქნება უკვე ჩვენი მხრიდან შესაძლებლობა ვიმსჯელოთ და გამოვთქვათ პოზიციები, სტანდარტები, რომელიც ბოლო წლებში დაამკვიდრა ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ, გაცილებით უფრო მაღალია და გაცილებით უფრო დემოკრატიულია და კარგია და ამას ადასტურებს და ვიდრე ეს იყო ყველა წინა პერიოდში. ანუ ჩვენი ესე ვთქვათ, ყველა შემდეგი არჩევნები საერთაშორისო დამკვირვებლების კომენტარებს ვიყრდნობი მე ამჯერად არაპერსონალურ განწყობას, რომ ისინი აფასებენ ძალიან მაღალი სტანდარტით. რეკომენდაციებს სადაც უთითებენ არის ის, რომ რეკომენდაციები არის გაიზარდოს კვალიფიკაცია, ტრეინინგები და ასე შემდეგ, მაგრამ შეფასება არის კარგი. და მე მგონია, რომ თამარჯვანია არის ერთ-ერთი კარგი თავმჯდომარე, ვინც კი მახსოვს ამ პოზიციაზე. ეს ქალბატონის თაობის გადასაწყვეტი არის, რამდენ ხანს აიღეს იმისთვის, რომ გაიაროს კონსულტაცია არასამთავრობო სექტორთან. ვფიქრობ, რომ ერთი დღე თუ ეს ნაყოფიერი შეხვედრა იქნება, რა თქმა უნდა, სავსებით საკმარისი იქნება. რაც შეეხება ცესკოს თავმჯდომარეობის კანდიდატს, მე მესმის, რომ ოპოზიციას უნდა, რომ თავის მიერ მართული ცესკოს თავმჯდომარე იყოს, ისე რომ გააყალბონ არჩევნები, როგორც თავიანთი მმართველობის პერიოდში აყალბებდნენ, მაგრამ ჩვენი ამოცანა არის, რომ დავამტკიცოთ ისეთი თავმჯდომარე, რომელიც იქნება ნეიტრალური და პოლიტიკურად მიუკერძოებელი. ეს ბუნებრივია რთული პროცესი არის, არჩევის პროცესი, იმიტომ რომ ყველა მხრივ უნდა გაითავისოს პრეზიდენტლანს ბუნებრივია თუ ვის წამოაყენებს ამ კანდიდატურაზე, მაგრამ ოპოზიცია რომ ყველა შემთხვევაში ბოიკოტს გამოუცხადებს ამ პროცესს და არც ერთი კანდიდატურა არ მოეწონება, რომელსაც ქალბატონი სარომე ზურაბიშვილი წამოაყენებს, მე ამაში ღმადა ვარ დარწმუნებული. ოკუპაცია და სიღარიბის დაძლევა პრემიერი ქვეყნის უმთავრეს გამოწვევებს ასახელებს. მამუკა ბახტაძის თქმით, სწორედ ამ საკითხების ირგვლივ უნდა გაერთიანდეს მოსახლეობა, რათა ერთობლივი ძალებით გაუმკლავდეს ქვეყანა გამოწვევებს. ძალიან რთული ძლევა. როდესაც ჩვენ 2019-2020 წლებში ხელფასის წოდების მიხედვით 7526 სამხედროს გაეზდება ხელფასი და ამავე დროს 1634 ქართველი სამხედრო დაკმაყოფილდება ბინით. ძალიან მნიშვნელოვანი სოციალური პროექტები ხორციელდება შინაგან საქმეთა სამინისტროში. 5 ქალაქში, თბილისში, რუსთავში, ქუთაისში, ბათუმსა და ზუგდიდში ხორციელდება შეღავათიანი ბინაჩვენებლობის პროექტები. ბოლო კვირეების განმავლობაში განვითარებულმა მოვლენებმა კიდევ ერთხელ ქართულ საზოგადოებას დაანახა თუ როგორი მაღალი პროფესიონალებით არის დღეს ქართული პოლიცია დაკომპლექტებული.
ძალიან მაღალი პროფესიონალიზმი გვაქვს ჩვენ შინაგან საქმეთა სამინისტროში. მომავალი წლიდან 16 წლამდე ბავშვები სოციალურ დაუცველ ოჯახებში ყოველთურად მიიღებენ 50 ლარს. 2019 წელს ჩვენ დავიწყებთ რეფორმას, რომლის მიხედვითაც სწორედ განათლების სექტორი გახდება დომინანტი სექტორი ჩვენს ეკონომიკაში. ანუ განათლების სექტორს ექნება მინიმუმ 10-11%-იანი წილი მთლიან შიდა პროდუქტში. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ სამჯერ უნდა გავზარდოთ ინვესტიციები განათლებაში. ჩვენ შევემუშავეთ რეფორმა, რომლის მიხედვითაც გამოყავით 5 დონე: სკოლამდელი განათლება, საშუალო განათლება, პროფესიული განათლება, უმაღლესი განათლება და მეცნიერება. ჩვენ უნდა უზრუნველყოთ ის, რომ ამ 5-ვე დონეზე ჩვენი ეკონომიკა ხარჯავდეს თავის ინვესტიციების მთლიანი შიდა პროდუქტის 10-11%. ჩვენ გვაქვს ორი ყველაზე უფრო მტკივნეული გამოწვევა. ეს არის ოკუპაცია და ეს არის სიღარიბე. ეს არის სწორედ ჩვენი ეროვნული ამოცანა, რომ ეს ორივე გამოწვევა ერთობლივი ძალისხმევით დავძლიოთ. სწორედ ამის გარშემო უნდა იყოს ჩემი აზრით გაერთიანებული თითოეული საქართველოს მოქალაქის ძალისხმევა. სამწუხაროდ ჩვენი ტერიტორიების 20% ჯერ კიდევ ოკუპირებულია რუსეთის ფედერაციის მიერ. ის არ ახდენს თავის ნაკისი ვალდებულებების შესრულებას, რომელიც ჯერ კიდევ 2008 წელს იქნა მიღწეული და არ გაყავს თავისი საოკუპაციო ჯარები საქართველოს ტერიტორიებიდან. ყოველდღე ხდება ეგრეთ წოდებული ვადევნე თვალს ბორდერიზაციის პროცესი და მართულხარდების აგებას. ეს არის ძალიან ძიმე და მტკივნეული გამოწვევა. ჩვენ ყველა ტრიბუნას და ყველა პლატფორმას ვიყენებთ იმისთვის, რომ სოფლიო საზოგადოებას მივაწვინოთ ჩვენი გზავნილი. ჩვენ პრემიერის ანგარიშს ჯანდაცვის მინისტრთან ერთად სულ რამდენიმე წუთში განვიხილავთ. მანამდე პარიზში გაფორმებული მემორანდუმის შესახებ, რომელიც საქართველოში საერთაშორისო სავაჭრო პალატის არბიტრაჟის დაფუძნებას ეხება. დოკუმენტს ხელი იუსტიციის მინისტრმა თეა წულუკიანმა და საარბიტრაჟო სასამართლოს თავმჯდომარე ალექსის მურმა მოაწერეს. იუსტიციის სამინისტრო 2 წელზე მეტია მუშაობს იმისათვის, რომ საქართველოში საარბიტრაჟო სფეროში მაღალი ავტორიტეტის მქონე საერთაშორისო ინსტიტუტები მოიზიდოს. მემორანდუმზე ხელმოწერა საქართველოს აძლევს იმის შესაძლებლობას, რომ რეგიონის ბიზნეს და საარბიტრაჟო ცენტრად იქცეს. ძალიან მნიშვნელოვანი ხელმოწერის შემდეგ შევძლებთ ჩვენი თანამშრომლობა ავიყვანოთ უფრო მაღალ ხარისხში. ერთადერთი მიზანი არის ის, რომ საქართველო იქცეს არა მხოლოდ ერთ-ერთ ყველაზე წარმატებულ ქვეყნად რეგიონში, რაც შეეხება სამართლებრივი სახელმწიფოს მშენებლობას, არამედ იყოს ჩვენი რეგიონის ბიზნესმენებისათვის საინტერესო ადგილი, სადაც შესაძლებელი იქნება სწორედ საერთაშორისო სავაჭრო პალატის არბიტრაჟო სასამართლოს არბიტრების მიერ რეგიონის ბიზნეს დავების განხილვა. დღევანდელი დღეს საერთაშორისო სავაჭრო პალატის არბიტრაჟსა და საქართველოს მთავრობას შორის ხანგრძლივი მოლაპარაკებების შედეგია. ჩვენ ვამაყობთ ამ მოლაპარაკებების შედეგი თანამშრომლობის მემორანდუმის ხელმოწერით, რომლის თანახმადაც საერთაშორისო სავაჭრო პალატის საარბიტრაჟო სასამართლო ითანამშრომლებს საქართველოსთან და მხარს დაუჭერს მას საარბიტრაჟო სისტემის განვითარებასა და არბიტრაჟის რეგიონულ ჰაბად ჩამოყალიბებაში. ჩვენ დარწმუნებულნი ვართ, რომ საქართველო გახდება საუკეთესო ადგილი საარბიტრაჟო დავების განხილვის რეგიონში. ამისთვის თქვენ ძალიან კარგ პერსპექტივასთან ერთად უკვე გაქვთ ძალიან მნიშვნელოვანი პროგრესი კანონმდებლობასა და სასამართლოებში. და რაც განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, საქართველოში არსებული მართლმსაჯულების სისტემა იძლევა შესაძლებლობას არბიტრაჟის განვითარებისთვის. სწორედ მართლმსაჯულების სისტემის არსებობა არბიტრაჟის განვითარების უმნიშვნელოვანესი წინაპირობა. დღეს, სწორედ 20 დეკემბერს ამავე დროს უმნიშვნელოვანეს დოკუმენტს ეწერება ხელი პარიზში, რომლის მიხედვითაც ჩვენ ავიღებთ ვალდებულებას, რომ 2019 წელს მოვახდეთ ჩვენი კანონმდებლობის სრულ ადაპტირებას საერთაშორისო არბიტრაჟისთვის, რაც ნიშნავს იმას, რომ საქართველო და ამ შემთხვევაში თბილისი პარიზის მერე იქნება მეორე ადგილი ევროპაში, სადაც იმფუნქციონირებს საერთაშორისო არბიტრაჟი. ყველაზე უფრო მაღალი რეპუტაციის მქონე კომერციული არბიტრაჟი. ეს იქნება მართლაც ძალიან დიდი წინაპირობა იმისთვის, რომ საქართველო ვაქციოთ რეგიონის ეკონომიკურ ცენტრად. და როგორც აღნიშნე, პრემიერის ანგარიშის შესახებ ვისაუბრებთ ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა, შრომის, ჯანმრთელობის და სოციალურ საკითხთა მინისტრთან ერთად დავით სერგეენკო გვერდება. მოგესალმებით ბატონ დავით, მადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში. მოგესალმებით. უპირველესად მინდა გთხოვოთ მთავრობის მეთაურის ანგარიშის შეფასება, საკმაოდ მოცულობითი და დეტალური იყო ბევრ სიახლესთან ერთად.
პრემიერის ანგარიში, როგორც თქვენ აღნიშნეთ, საკმაოდ მოცულობითი იყო, თუმცა ჩემთვის ძალიან საგულისხმო იყო ის, რომ თავიდანვე ძალიან რაციონალური აქცენტირება გაკეთდა მთავარ გამოწვევებზე, რაც იყო და ეს რაც ხაზი გაესვა პრემიერ-მინისტრის მიერ ეს არის ტერიტორიული მთლიანობა და ეს არის სიღარიბე, მთავარ გამოწვევებად დასახელდა და ამ ანგარიშის განმავლობაში ძალიან ცალსახად და პრაგმატულად იქნა ჩამოყალიბებული ის ხედვები და მიმართულებები, რომლითაც შეიძლება და აუცილებლად უნდა მოგვარდეს ეს გამოწვევები. ალბათ ამითი უფრო იყო დასამახსოვრებელი ჩემთვის ეს ანგარიში. კი ბატონო, რაც შეეხება უშუალოდ ჯანდაცვას და სოციალურ მიმართულებებს, საყოველთაო ჯანდაცვასთან დაკავშირებით მინდა გკითხოთ, რა სიახლეები იგეგმება 2019 წელს? საყოველთაო ჯანდაცვის მრავალი გამოწვევები და მარტო გამოწვევებზე გავჩერდები, ფოკუსირდები. შეგვიძლია დავაჯგუფოთ ორ მიმართულებად. ერთი არის საყოველთაო ჯანდაცვის მდგრადობის უზრუნველყოფა, მდგრადობის, იმიტომ რომ ჯანდაცვაში დანახარჯები მუდმივად გლობალურად ყველა ქვეყანაში ასე ხდება, იზრდება და მიუხედავად შთამბეჭდავი სახელისა მილიარდი ლარი ჯანდაცვის ბიუჯეტში ეს არის ერთსულზე დანახარჯების გადათვლით 24.5 ლარი თვეში ან 100 ამერიკული დოლარი წელიწადში, რაც სხვა ქვეყნების დანახარჯებს თუ შევადარებთ, ჯერ კიდევ ჯერადობით არის გასაუმჯობესებელი. ანუ პირველი გამოწვევა ეს არის სისტემის მდგრადობის უზრუნველყოფა, ხოლო მეორე ამ ბიუჯეტის ფარგლებში გამოინახოს ისეთი მეთოდები, გზები, საშუალებები და ფინანსური რესურსები, რომლითაც მოსახლეობას შეუმსუბუქდება ფინანსური ტვირთი მედიკამენტებზე, რაც ყველაზე დიდი ნაწილი არის ჯიბიდან გადახდილი თანხისა. აი ქრონიკული დაავადებებით მკურნალობასაც რომ შევეხოთ და აქ მედიკამენტებით უზრუნველყოფის პროგრამას, რაიმე ცვლილებებს თუ უნდა ველოდეთ ამ მიმართულებით? საზოგადოებას შევახსენებ, რომ პროგრამა საკუთრივ დაიწყო შარშან-მაისში, 2017 წლის მაისში. თავიდან იგი ითვალისწინებდა 23 დასახელების მედიკამენტს მხოლოდ სოციალურად დაუცველი მოსახლეობისათვის, მაქსიმუმ 1 ლარ თვეში, დანარჩენის სუბსიდირებას ვაკეთებდით. სექტემბერში უკვე გაფართოვდა ეს არსებული 23 ჩამონათვალი ასაკით პენსიონერებზე და შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებზე. დღეის მდგომარეობით ამას დამატებული აქვს 7 კომბინირებული მედიკამენტი, ანუ სრული რაოდენობა 100 არის 30-ზე და უკვე უახლოეს დღეებში, ახალ წლამდე ორი ჯგუფის დაავადება, პარკინსონის დაავადება და ეპილეფსია, მისი სამკურნალო მედიკამენტები, რომლებიც მძიმე ფინანსური ტვირთია არა მარტო სოციალურად დაუცველებისთვის, არამედ საშუალო შემოსავლის მქონე მოქალაქეებისთვისაც. ეს უკვე მთელ მოსახლეობაზე გავრცელდება მნიშვნელოვანი ფასდაკლება. ანუ წლის ბოლოსთვის ჩვენ მოცული გვექნება 30 დასახელება, მომავალი წლიდან ეს დასახელებები გაიზრდება და ასევე მოსახლეობისთვის უკვე შემცირდა დანახარჯები დიაბეტის მეორე ტიპის წამლებზე და ახლა შემცირდება ეპილეფსიაზე და პარკინსონის დაავადებაზე სამკურნალო მედიკამენტებზე. აი ახლა უახლოეს დღეებში. კი ბატონო, სოციალური დახმარების შესახებ გვაქვს რაიმე სიახლე სათქმელი საზოგადოებისათვის? თქვათ კრიტერიუმებთან მიმართებაში ან რაიმე მიდგომა თუ იცვლება? სოციალური დახმარების პრობლემებზე და გამოწვევებზე ასევე შეგვიძლია პირობითად ორი ჯგუფი გამოვყოთ. ერთი საკუთრივ რაოდენობა სოციალური დახმარების, რომელიც მართლაც არ არის მაღალი, მაგრამ ჩვენი ბიუჯეტის პირობებში მას ხმარდება მაქსიმალური შესაძლებელი რაოდენობა. შეგახსენებთ, რომ სულ ახლახან პრემიერ-მინისტრის ინიციატივით ბავშვთა დახმარება, რომელიც აქამდე იყო 10 ლარი თვეში, გახუთმაგდა 70 მილიონი დაემატა ბიუჯეტს და უკვე მომავალი წლის 1 იანვრიდან ეს დახმარება შევა ძალაში. ასე ვთქვათ, რაოდენობრივი პარამეტრები. მეორე ჯგუფი ეს არის თვისობრივი, რომ მეთოდოლოგიას აქვს ასევე პირობითად ორი ჯგუფის პრობლემა. ერთი რომ მოსახლეობისთვის ზოგ შემთხვევაში არც თუ ისე იშვიათად გაუგებარია რატომ მოეხსნათ ეს დახმარება, ანუ ეს არ არის ახმადი და გასაგები, ასე ვთქვათ, და მეორე მხრივ მოსახლეობის ის ნაწილი, რომელსაც შეუძლია სამსახური იშოვოს, ხშირად დემოტივირებული არის, იმიტომ რომ სოციალური დახმარება ასეთ შემთხვევაში მოეხსნებოდა დასაქმების შემთხვევაში. მომავალი წლიდან მეორე მნიშვნელოვანი რეფორმა შედის ძალაში, ეგრეთ წოდებული განლევადი სოციალური
დახმარება, როდესაც ადამიანს თუ კი ის ნახავს სამსახურს და გაუჩნდება შემოსავალი, სოციალური დახმარება ორივე ნაწილი, მონეტარული, არამონეტარული შეუნარჩუნდება პირველი წელი, ხოლო მეორე წლის განმავლობაში შეუნარჩუნდება არამონეტარული. ანუ მას საშუალებას მივცემთ, რომ უფრო მეტი სტიმული, უფრო მეტი мотиваცია კონდეს აქტიური სოციალიზაციაზე. სოციალურად დაუცველი ბავშვების ფინანსურ დახმარებაზეც იყო საუბარი, აქაც ითქვა, რომ თქვათ ორი ტიპის დახმარება გაიცემა მომდევნო წლის პირველი 6 თვის განმავლობაში და შემდეგ საბოლოო სახეზე შეჯერდებით. ბავშვებზე სოციალური დახმარება ერთ-ერთი ყველაზე დიდი პასუხისმგებლობის სფერო არის, ასე ვთქვათ და ჩვენი ამოცანა არის, რომ ის ინიციატივა არის, ის შესაძლებლობაც მოგცა პრემიერ-მინისტრის ამ გადადგმულ ნაბიჯმა გამოვიყენოთ მაქსიმალურად შედეგიანად და მაქსიმალურად მარტივად და ეფექტურად რომ მივიდეს ბავშვებამდე. ჩვენ რა თქმა უნდა მთელი ეს პერიოდი განვიხილავდით სხვადასხვა ქვეყნების გამოცდილებას, ვინ როგორ გამოიყენებს მხოლოდ ფინანსურს, მონეტარულს თუ შერეულს და საბოლოოდ აი პრაქტიკულად ჩამოვყალიბდით სამოქმედო გეგმაში, რომელსაც უკვე ავამოქმედებთ იანვრიდან, თუმცა ამას მე ვამჯობინებდი, რომ ვრცელი საინფორმაციო კამპანია წაუმძღვაროთ, ასე ვთქვათ, წინ რომ მოსახლეობისთვის მაქსიმალურად ცხადი გახდეს რა მოდელით, როგორ და რანაირად ვაპირებთ ამის განხორციელებას. ბატონ დავით, ჩვენი საუბრის ბოლოს დევნილებით საცხოვრებლით უზრუნველყოფის საკითხსაც შევეხოთ. აი 2018 წელი ამ კუთხით რამდენად ნაყოფიერად შეგიძლიათ შეაფასოთ და მომდევნო წელს როგორც ვიცი არის ასევე ინტენსიური გეგმა ბინებით დაკმაყოფილებასთან მიმართებაში. დიახ, დევნილთა საკითხები ძალიან ისეთი არის კომპლექსური არის. ეს ერთ-ერთი მცირე მონაკვეთი არის მისი საცხოვრებლით უზრუნველყოფა. სინამდვილეში ეს ბევრად მეტი კომპლექსურობის საკითხი არის. მომავალ წლის განმავლობაში ჩვენ მოგვეცა საშუალება, რომ მნიშვნელოვნად გაგვეზარდა ბიუჯეტი. ამ როგორც ახალი ბინების მშენებლობისთვის, ასევე მშენებლობის პროცესში მყოფი ან ეგრეთ წოდებული სოფლის სახლის პროექტი. ჯამურად 20 მილიონზე მეტი არის ზრდა ამ მიმართულებით და მე ვფიქრობ, რომ ეს მნიშვნელოვანი შეღავათი იქნება, თუმცა ჯერ სამწუხაროდ ეს არ არის შესაძლებლობა, რომ ერთი წლის განმავლობაში რამე მნიშვნელოვანი გარღვევა გაკეთდეს. თუმცა ის პროგრესი, რაც არის ათეულობით მილიონით ზრდა ბიუჯეტის, მე მგონი, რომ სარწმუნო არგუმენტი არის იმისათვის, რომ დევნილთა პრობლემატიკა მეორე პლანზე არ გადასულა ამ ცვლილებებით, როდესაც სამინისტროები გაერთიანდა. მე ვფიქრობ, რომ პირიქით ის პირველ პრიორიტეტად რჩება და დარჩება ყოველთვის, სანამ არ დავიბრუნებთ ჩვენს დროებით ოკუპირებულ ტერიტორიებს. დიდი მადლობა, დავით სერგენკო პასუხობდა ქრონიკის კითხვებს. მადლობა. საქართველო ვიზა ლიბერალიზაციის პირობებს ასრულებს, თუმცა ზოგიერთ სფეროში აუცილებელია მეტის გაკეთება. ეს ევროკომისიის ვებგვერდზე განთავსებულ ანგარიშია ნათქვამი. დოკუმენტში შეფასებულია დასავლეთ ბალკანეთსა და აღმოსავლეთ პარტნიორობის პროგრამის წევრი სახელმწიფოების მიერ უვიზო მიმოსვლისათვის დადგენილი მოთხოვნების შესრულება. კერძოდ ანგარიში საქართველოს, მოლდოვას, უკრაინას, სერბეთს, მონტენეგროს, მაკედონიას, ბოსნიასა და ალბანეთს ეხება. აღნიშნულია, რომ ევროკავშირთან უვიზო რეჟიმის მქონე 8 ქვეყანა და მათ შორის საქართველომ გასულ წელს მიიღო უკანონო მიგრაციის წინააღმდეგ, თუმცა მდგრადი შედეგების მისაღწევად მეტია საჭირო. ევროკომისია ყურადღებას ორგანიზებულ დანაშაულთან ბრძოლის გაძლიერების აუცილებლობაზეც ამახვილებს. ანგარიშის ავტორები აღნიშნავენ, რომ ევროკავშირის დახმარებით საქართველომ რეადმისიის მენეჯმენტის ელექტრონული სისტემა დანერგა, რომელსაც ევროკავშირის წევრი 17 სახელმწიფო იყენებს. ერთი სიტყვას კი არ არის ნათქვამი შეჩერების მექანიზმთან დაკავშირებით და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ ძალიან მყისიერად რეაგირებთ ყველა იმ წუხილზე, რომელიც ევროკავშირის წევრი ქვეყნებს აქვთ იმასთან დაკავშირებით, რომ ზოგიერთ ქვეყანაში ჩვენ გქონდა თავშესაფრის მაძიებელთა მხრივ ზრდასთან დაკავშირებით, მაგრამ ბოლო პერიოდში გვაქვს უაღრესად პოზიტიური დინამიკა, თუნდაც გერმანიასთან ბოლოთვის მაჩვენებელი არის ძალიან პოზიტიური. ჩვენ მუშაობთ იმისთვის, რომ საქართველო რაც შეიძლება მეტმა ევროკავშირის წევრმა ქვეყანამ შეიყვანოს უსაფრთხო ქვეყნების რიცხვი. 11 ქვეყანას უკვე შეყვანილი ყავს. ბოლო იყო დანია. ბევრი საამაყო გვაქვს და უახლოეს წლებში კიდევ უფრო მეტი გვექნება, იმიტომ უფრო დამაჯერებელი ტემპებით წავალთ ევროკავშირისკენ, უფრო დამაჯერებელ რეფორმებს გავაკეთებთ რაც ევროასოცირების ხელშეკრულებით არის გათვალისწინებული. შესაბამისად, ამ მიმართულებით
მე ვერანაირ საფრთხეებს ვერ ვხედავ. ვცდილობთ მაქსიმალურად ავამაღლოთ ეფექტურობა, უზრუნველყოთ ჩვენი მოქალაქეების უფლებების მაქსიმალურად დაცვა საზღვარგარეთ, ვინაიდან მათ ჰქონდეთ სწორედ ის შესაძლებლობები, მათ შორის რაზეც თქვენ საუბრობთ, მინიმუმად დავიყვანოთ ის რისკები, რასაც გულისხმობს კანონის დარღვევა საზღვარგარეთ, მათ შორის იგივე დავუშვათ სავიზო რეჟიმების დარღვევა, ცნობიერების ამაღლება მოქალაქეების და იმის უზრუნველყოფა, რომ მათ კარგად ჰქონდეთ გაცნობიერებული თუ რასთან არის დაკავშირებული, მათ შორის სავიზო რეჟიმების დარღვევა, ეს არის საგარეო საქმეთა სამინისტროს ვალდებულება და ჩვენ შევეცდებით, რომ სხვადასხვა ასე ვთქვათ, მეთოდების, სხვადასხვა ხერხების გამოყენებით უზრუნველყოთ ამ ინფორმაციის მოქალაქეებამდე მიტანა. აღნიშნულია გარკვეული გამოწვევები, ნათქვამია, რომ საქართველოს იღებს ზომებს იმისთვის, რომ მოხდეს იმ გამოწვევებზე პასუხის გაცემა და ეფექტური რეაგირება, მაგრამ გამოწვევები რჩება. სამი ძირითადი მიმართულება უნდა აღნიშნოთ, ეს არის უკანონო მიგრაცია, ეს არის თავშესაფრის მაძიებელთა რიცხვის ზრდა და კრიმინალური დაჯგუფებების აქტივობა. ამ სამი მიმართულებით მნიშვნელოვანია საქართველოს გააქტიუროს მუშაობა. თავარი დასკვნა საქართველოსთან მიმართებაში მდგომარეობს შემდეგში. ჩვენ ხედავთ, რომ თანმიმდევრულად და კარგად სრულდება გასული წლის რეკომენდაციები. გარდა ამისა, საქართველოს მთავრობა წარმატებით თანამშრომლობს იმ ქვეყნებთან, რომლებსაც უვიზო მიმოსვლის ფარგლებში დაკავშირებულ პრობლემებთან გამკლავების საუკეთესო გამოცდილება აქვთ. საყურადღებოა, რომ გატარებული ზომების მიუხედავად პრობლემები ისევ არსებობს, თუმცა აღსანიშნავია, რომ გასულ წელთან შედარებით თავშესაფრის მაძიებელთა რიცხვი საქართველოდან საგრძნობლად შემცირდა. რამდენიმე წუთში შევხვდებით რეკლამის შემდეგ. ყურებთ ქრონიკას 17 საათზე, ბრუნდებით პირდაპირ ეთერში. საქართველოს პარლამენტმა კვლევითი და ანალიტიკური რეფორმის სამსახურის მუშაობაში იაჯამა და გეგმები წარმოადგინა. ეს სამსახური 2018 წლიდან ფუნქციონირებს და სწორედ საზემხედამხედველო საქმიანობის ხელშეწყობას ისახავს მიზნად. პარლამენტის აღმასრულებელი რეგლამენტის თანახმად კვლევით და ანალიტიკურ სამსახურს საჯარო სამართლის იურიდიული პირის სტატუსი ექნება, რაც როგორც ინიციატივის ავტორები განმარტავენ, მის საქმიანობას უფრო მოქნილს გახდის. კვლევით ცენტრს ექნება სათანადო შესაძლებლობა, რომ ფართოდ ჩართოს საკუთარ საქმიანობაში აკადემიური წრეების წარმომადგენლები, სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლები და საბოლოო ჯამში ეს უზრუნველყოფს იმას, რომ კიდევ უფრო მეტად გაიხსნება საჯარო გადაწყვეტილებების მიღების პროცესი საქართველოს პარლამენტში. კვლევითი ცენტრი მოგცემს იმის შესაძლებლობას, რომ პერსპექტიული ახალგაზრდები მომავალი მკვლევარები, აკადემიური სფეროს მომავალი, ასე ვთქვათ, რესურსი ჩვენ აქტიურად ჩავთვალთ საჯარო გადაწყვეტილებების მიღების პროცესში. ჩვენ დიდი ხანია ვსაუბრობთ იმაზე, რომ პარლამენტი როგორც საკანონმდებლო ორგანო ბევრად უფრო ძლიერი უნდა იყოს და ბევრად უფრო ხარისხიან საქმიანობას უნდა ახორციელებდეს, ვიდრე ოდესმე. სწორედ ამისთვის მოხდა საკონსტიტუციო ცვლილებები, სწორედ ამისთვის მოხდა ახალი რეგლამენტის მიღება. ახლა უკვე დღეს წარმოვადგენთ პრაქტიკულად სამუშაო დონეზე, როგორ შეიძლება რომ პარლამენტის მუშაობის ხარისხი გაუმჯობესდეს. საქართველოს პარლამენტი განვითარების ძალიან საინტერესო ეტაპზე არის. ეს ძალიან დიდ პასუხისმგებლობას აკისრებს ქვეყანას. მნიშვნელოვანია პარლამენტის საზედამხედველო ფუნქცია, რასაც ის მთავრობასთან მიმართებაში ახორციელებს. ამიტომ გაეროს განვითარების პროგრამა და ევროკავშირი აქტიურად უწყობენ ხელს პარლამენტის კვლევითი და ანალიტიკური სამსახურის რეფორმას, რომელიც საზედამხედველო და საკანონმდებლო ფუნქციის წარმატებით განხორციელებას გულისხმობს. ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრმა ევროკავშირში გაწევრიანების ეკონომიკაზე ასახული შედეგი გააანალიზა. კიდევ ერთი საკითხი, რაც ორგანიზაციამ შეისწავლა, საგარეო ვაჭრობის ლიბერალიზაციის ფონზე ექსპორტის დინამიკა იყო. ყველაზე მნიშვნელოვანი ცვლილება საგარეო ვაჭრობის თვალსაზრისით არის, თუმცა არ მოხდა ისეთი ეფექტური და სწრაფი ზრდა საგარეო ვაჭრობისა, როგორც თავიდან იყო მასალოდნელი ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერის დროს. ავტორები ცდილობენ, რომ გარკვეული რეკომენდაციები წარადგინონ იმისთვის, რომ ვაჭრობის უფრო სწრაფი ზრდა მოხდეს და როგორც ჩანს, საჭიროა კიდევ რეფორმების მთელი რიგის გატარება იმისთვის, რომ ევროკავშირთან ინტეგრაცია როგორც პოლიტიკური, ასევე ეკონომიკური კუთხით დაჩქარდეს. სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოებამ კი 2018 წლის საპრეზიდენტო არჩევნებზე სოციალური მედიის მონიტორინგის მეორე შუალედური ანგარიში წარმოადგინა. არასამთავრობო ორგანიზაციის დაკვირვებით წინა საარჩევნო პერიოდში Facebook-ი არამხოლოდ პოლიტიკური დისკუსიისთვის, არამედ ორგანიზებული და მიზანმიმართული დისკრედიტაციული კამპანიისათვის გამოიყენებოდა.
როგორც პირველი ტურის ბოლოს, ასევე მეორე ტურის მთელი პერიოდის განმავლობაში განსაკუთრებით გააქტიურებული იყო დეზინფორმაციული და დისკრედიტაციული კამპანიები Facebook-ზე მიმდინარე, რომელიც განსაკუთრებით შესამჩნევი იყო სწორედ მეორე ტურის წინ და ასეთი გვერდების რაოდენობა მანამდე პირველ ტურთან შედარებით შეიძლება ითქვას, რომ გასამაგდა. სალომე ზურაბიშვილის წინააღმდეგ გამოქვეყნებული მადისკრედიტირებული პოსტების რაოდენობა სამჯერ მაღალი იყო ვიდრე გრიგოლ ვაშაძის წინააღმდეგ, თუმცა გრიგოლ ვაშაძის წინააღმდეგ დასპონსორებული კონტენტი 10ჯერ მეტი იყო ვიდრე სალომე ზურაბიშვილის წინააღმდეგ. 13 მომხრე არც ერთი წინააღმდეგი აჭარის უმაღლესმა საბჭომ 2019 წლის ბიუჯეტი სწორედ ასე დაამტკიცა. ბიუჯეტის მოცულობა 324,044,000 ლარია. დამტკიცების პროცესში ოპოზიცია არ იყო ჩართული. ნაციონალური მოძრაობისა და ევროპული საქართველოს წევრებმა სხდომა პროტესტის ნიშნად დატოვეს, თქვეს, რომ ბიუჯეტი რეგიონის პრიორიტეტებს არ პასუხობს. რეგიონის მთავარი გამოწვევა ოცნების დასახლება საერთოდ არ არის ამ პრობლემის გადაწყვეტასთან დაკავშირებით წარმოდგენილ პრიორიტეტების დოკუმენტში საუბარი. ამასთან უკიდურეს სოციალური გაჭირვების მიუხედავად ჩვენ ვერ ვხედავთ ახალ პროგრამებს, რომელიც დაეხმარება მოსახლეობას სოციალური პრობლემების მოგვარებაში. წარმოდგენილი ბიუჯეტი და პრიორიტეტების დოკუმენტი ვერ ასახავს რეგიონის გამოწვევებს. წლების განმავლობაში ხელისუფლებამ ისწავლა ერთადერთი რამე, რომ არჩევნების წინ იძლევა უხდა პირებებს, ხოლო არჩევნების შემდგომ ავიწყდებათ როგორც მოსახლეობა, ასევე რეგიონი. სიღარიბის და ეკონომიკის ჩავარდნის ფონზე საერთო ჯამში ქვეყანა მიდის უკან. ამიტომ მე მოუწოდებ, რომ რაც შეიძლება მალე წავიდეს საუბარი ამ თემაზე, სხვა შემთხვევაში ეფექტურ მუშაობას აზრი არ ექნება, რადგანაც ეს არის ჩვენი ხალხისთვის საწინააღმდეგო გადადგმული ნაბიჯები და ხელისუფლება დროზე უნდა მოვიდეს გონს. მათ არ მიუღიათ ბიუჯეტის განხილვაში მონაწილეობა. შენიშვნების კი პირველი შემთხვევა, როდესაც ოპოზიციამ შენიშვნების კი არ გააგზავნა მთავრობაში, ყოველ წელიწადს აგზავნიდნენ, წელს არ გაუგზავნიათ, იმიტომ რომ მთავრობაში ეგრეთ თავი მოსული და ამის გამო არც მიიღეს მონაწილეობა და არც იციან ბიუჯეტს ერთ საკითხულიც არ აქვთ. მე მესმის, რომ უამრავი პრობლემაა რეგიონში, რომელიც მათგან მემკვიდრეობით დაგვჭა და ამ პრობლემას ნელ-ნელა კი ვაგვარებ. ვფიქრობ, რომ ტემპები ცოტა დასაჩარებელი გვაქვს. თბილისის საკრებულოს ფრაქცია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს თავმჯდომარის მოადგილემ ვახტანგ შაქარიშვილმა ერთი წლის საქმიანობის შედეგები წარმოადგინა. იმ ინიციატივების შესახებ ისაუბრა, რომელიც მისი შუამდგომლობით განხორციელდა და როგორც დეპუტატმა აღნიშნა 2018 წელს საბურთალოს 6 ოლქის ტერიტორიაზე მერიის ინფრასტრუქტურის განვითარების საქალაქო სამსახურის მიერ 3 მასშტაბური პროექტი შესრულდა. ეს არის მერაბ კოსტავას, ჟიული შარტავასა და სიმონ ჩიქოვანის ქუჩების სრული რეაბილიტაცია. ამას გარდა შაქარიშვილმა საბურთალოს რაიონში დაგეგმილ პროექტებზეც ისაუბრა. საბურთალოს მოსახლეობას წარუდგინე ჩემი საქმიანობის ერთი წლის ანგარიში, სადაც ვისაუბრეთ ყველა იმ მნიშვნელოვან თემაზე, თუ პრობლემატურ საკითხზე, რომლის გადაჭრა და მოგვარებას ჩვენ გასული ერთი წლის განმავლობაში შევძელით. გასულ წელს საბურთალოზე უპრეცედენტოდ მასშტაბური ინფრასტრუქტურული სამუშაოები განხორციელდა და მხოლოდ მერიის ინფრასტრუქტურის განვითარების საქალაქო სამსახურის ბიუჯეტიდან 10 მილიონ ლარზე მეტი დაიხარჯა ჩვენს ოლქში. ჩვენ ვაგრძელებთ ამ პროცესს, უკვე შესყიდულია, უკვე მიმდინარეობს დოლიძის ქუჩის რეაბილიტაციის პროექტის შესყიდვა და მას შემდეგ რაც წლის მეორე ნახევარში ჩვენ ფინანსთა სამინისტროდან მივიღებთ დამატებით ტრანსფერს კაპიტალური დანახარჯებისთვის მოხდება დოლიძის ქუჩის რეაბილიტაციის პროექტის დაფინანსება. მთელი ქალაქი ხედავს, როგორი პროექტები ხორციელდება და ყველაფერი კეთდება, გზები კეთდება და კომუნიკაცია და სკოლებსაც ეტყობა და ყველა ნაბიჯზე ჩვენ ხედავთ ამას და მართლა ბრმა უნდა იყოს, რომ ვერ დაინახო ეს სიკეთეები. ევროკავშირი ორგანიზებული დანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლაში შინაგან საქმეთა სამინისტროს მხარდაჭერას იწყებს. ახალი პროექტის პრეზენტაციასთან ერთად მინისტრის მოადგილემ მიმდინარე წლის შედეგებით შეაჯამა, როგორც ნათია მეზრუშულმა აღნიშნა 2018 წელს 4 ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდი მიეცა პასუხისგებაში და ეგრეთ წოდებული ქურდული სამყაროს წევრობის ბრალდებით 52 ადამიანი დააკავეს. 42 დაკავებული არის ტრაფიკინგის ბრალდებით, ასევე გამოვლინდა ნარკოტიკების გასაღების 117 შემთხვევა და 40 კიბერდანაშაული.
ის საკანონმდებლო ცვლილებები, რომლის ინიციატორებიც როგორც მოგეხსენებათ, ჩვენ ვიყავით ქურდულ სამყაროსთან მიმართებით პრაქტიკულად წარმატებით განხორციელდა პრაქტიკაში პოლიციის თანამშრომლების მხრიდან. ჩვენ გვაქვს გაორმაგებული მაჩვენებელი ქურდული სამყაროს წინააღმდეგ ბრძოლის მიმართულებით, გაორმაგებული მაჩვენებელი კიბერდანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლის მიმართულებით და ასევე გაორმაგებული მაჩვენებელი ნარკოტიკული დანაშაულის, კერძოდ ნარკოტიკული საშუალებების გამსაღებლების წინააღმდეგ ბრძოლის მიმართულებით. ღებულში მეშახტებმა საპროტესტო აქცია გამართეს. ისინი მინდელის სახელობის შახტთან შეიკრიბნენ და ხელფასების დროულად დარიცხვა მოითხოვეს. საწარმოში დასაქმებულთა განცხადებით 5 დღეა ანაზღაურებას ელიან, თუმცა აქციის მსვლელობისას გაირკვა, რომ მათ ხელფასი დაერიცხათ. მათი ვეთქმით მეშახტების ნაწილი, რომლებიც დილით გეგმიური სარემონტო სამუშაოებისათვის ჩავიდა, მაღროში პროტესტის ნიშნად შახტიდან არ ამოდიან. მათთან მოსალაპარაკებლად კომპანიის ფინანსური დირექტორი ჩავიდა. აქციის მონაწილეები მთავრობას სთხოვენ დროულად აღდგეს მუშაობა შახტებში, რადგან სახელფასო დავალიანების პრობლემები აღარ შეიქმნას. ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია საქართველოში ასე ხვია კონფერენციას, რომელიც დაავადებათა კონტროლისა და ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის ხელშეწყობით გაიმართა. აღინიშნა ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის დაფუძნებიდან 70 წლის იუბილე და საქართველოში მისი მოღვაწეობა შეჯამდა. წარმოდგენილი იყო ინფორმაცია ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის საქმიანობის, ასევე ამ ორგანიზაციის მიზნებისა და ამოცანების შესახებ. როგორც კი გაცხადდა, რომ საქართველოს მთავრობისთვის ჯანდაცვა იყო პრიორიტეტული, ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ ძალიან მოკლე პერიოდში 2 კვირის განმავლობაში გაგვიკეთა მხარდაჭერა, რომ აქ ადგილზე ჩამოვიდნენ ექსპერტები ძალიან დიდი გამოცდილებით საყოველთაო ჯანდაცვის დანერგვაში და ისინი ჩვენთან ერთად მუშაობდნენ იმ 3 თვის განმავლობაში და წარმოუდგენლად მოკლე პერიოდში მოახერხეთ, ამიტომ საყოველთაო ჯანდაცვის დაწყება. მათი მხარდაჭერა ახლაც გრძელდება. მე განსაკუთრებით გამოვყო ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის როლი იმ საქმიანობაში, რასაც მაგალითად ჩვენი კომიტეტი ახორციელებდა ბოლო 2 წლის განმავლობაში, ეს გახლავთ თამბაქოს კონტროლის კანონმდებლობის მიღება და სრულყოფა და ზედამხედველობა ამ კანონმდებლობის დანერგვის და ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციამ ფასდაუდებელი დახმარება გაგვიწია სწორედ ამ მიმართულებით. თბილისში დემეტრე თავდადებულის ქუჩაზე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებისათვის საოჯახო ტიპის სახლი მოეწყო. მომსახურება 24 საათიან ზრუნვას უზრუნველყოფს, ასევე საქმე მომსახურებას შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა ჯანმრთელობის მონიტორინგს და პროგრამებს, რომელიც ბავშვების ფიზიკურ აქტივობას შეუწყობს ხელს. პროექტი ჯანდაცვის სამინისტროს, გაეროს ბავშვთა ფონდის და ემკვადრატის ხელშეწყობით განხორციელდა. ეს არის ერთ-ერთი დიდი ნაბიჯი, რომ ჩვენ შევძლოთ უკვე და ბოლო დიდი ზომის ბავშვთა სახლიც დავხუროთ და ბავშვებს მიცემთ სწორი განათლების და განვითარების საშუალება. მათ ექნებათ საშუალება, რომ ინდივიდუალურად თითოეულის საჭიროებაზე მორგებული ზრუნვა მიიღონ. ეს არის მთავრობის რეფორმის გაგრძელება, რომელიც მნიშვნელოვანია შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებისთვის. დღეიდან ბავშვები ცხოვრობენ ოჯახურ გარემოში. ეს თანხმედრაშია ბავშვთა კონვენციასთან. ეს პროექტი არის სახელმწიფოსა და კერძო ბიზნესს შორის თანამშრომლობის კარგი მაგალითი. ემკვადრატისთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია კორპორატიული სოციალური პასუხისმგებლობის მიმართულებით, რადგან ეხება ბავშვებს და ჩვენ ძალიან მოხარული ვიყავით, როდესაც UNICEF-ი და USAID-ის ხელმძღვანელებმა საქართველოში ეს პროგრამა შემოგთავაზეს. წარმატება უნდა უსრულო როგორც აღზრდელებს, ასევე აღზრდილებს. პროფკავშირების გაერთიანებამ 2018 წლის შემაჯამებელი ანგარიში წარუდგინა საზოგადოებას. თავმჯდომარემ მიმდინარე წელს არსებულ გამოწვევებზე ისაუბრა და სამომავლო გეგმებზე. როგორც ირაკლი პეტრიაშვილმა აღნიშნა, აუცილებელია მთავრობამ პროფკავშირების შენიშვნები და რეკომენდაციები გაითვალისწინოს, რათა შრომის უსაფრთხოების მიმართულებით ქვეყანაში არსებული ვითარება გაუმჯობესდეს. ერთ-ერთი თავარი გამოწვევა გახლავთ სწორედ სიღარიბე და თუ არ მოხდა იმ რეკომენდაციების გათვალისწინება, რაც პროფკავშირებს აქვს, ბუნებრივია სიღარიბე ვერ აღმოიფხრება. აქ არის ეკონომიკური დოვლათის სამართლიანად გადანაწილებაზე საუბარია პროფესიული განათლების როლზე. მიღწევა ამ წლის ის, რომ რეალურად ჩვენ გვაქვს საშუალება, რომ შრომის უსაფრთხოების ფაქტიურად სრულყოფილი კანონი გქონდეს. უბრალოდ აქ არის შრომით უფლებებთან დაკავშირებით საუბარი, რომელსაც შრომის ინსპექცია არ მოიცავს და იმედი მაქვს, რომ 2019 წლის სექტემბრამდე ეს პრობლემაც აღმოიფხრება კანონმდებლობიდან.
გმირთა მოედნის მემორიალი გამხმარი ხეებისაგან გაათავისუფლეს, მოჭრილი ხეების ნაცვლად მერია ახალ ნერგებს დარგავს. 2018 წელს დედაქალაქის მასშტაბით, როგორც მერიის წარმომადგენლებმა აღნიშნეს, 7000-მდე ახალი ხემცენარე დაირქვა. ჩვენ უკვე დავიწყეთ მასშტაბური ღონისძიებები, რომელიც პირველ რიგში გამოიხატება, რა თქმა უნდა, სანიტარულ ჭრებში, რათა მოვახდინოთ პრევენცია დაავადების გავრცელების და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ჩვენ ყველა მოჭრილ ტერიტორიაზე ვახორციელებთ აღდგენით ღონისძიებას და საკომპენსაციოდ ვგავთ ახალ ნერგებს, რომელიც უფრო გამძლეა და უფრო მედეგია იმ კლიმატური პირობებისათვის, რომელიც ჩვენ გვხვდება დედაქალაქში. დღეისათვის ხმობის პროცესმა პიკს მიაღწია და არის საშიშროება იმისა, რომ მეორადი მავნებელი რომელიც დასახლებული არის ამ ხმობად და ხმელ ფიჭებზე, გადავიდეს სხვა წიწვოვან მექნიან სახეობებზე. ამიტომ რაც შეიძლება ჩქარა უნდა მოვჭრათ და გავიტანოთ ადგილიდან ეს ხმელი და ხმობადი ფიჭვის ხეები. გამშვებას უცხოეთის სიახლეებით ვაგრძელებთ. ლონდონში გეტვიკის აეროპორტში დრონებთან დაკავშირებული ინციდენტი ამოიწურა. უპილოტო საფრენი აპარატები აეროპორტსა და მის მიმდებარე ტერიტორიაზე უკვე აღარ დაფრინავენ, მაგრამ დაზარალებული მგზავრების ნაწილს მოსაცდელ დარბაზში ყოფნა კიდევ რამდენიმე საათით შესაძლოა ერთი დღეღამითაც მოუხდეთ. კანონმდებლობით აკრძალულ მანძილზე დრონების გამოჩენის გამო 100,000-ზე მეტი მგზავრი დაზარალდა. ბრიტანეთის ერთ-ერთ უმსხვილეს აეროპორტში ყველა რეისი გადაიდო. უსაფრთხოების ნორმებიდან გამომდინარე პოლიციამ დრონების წინააღმდეგ ცეცხლსასროლი იარაღი არ გამოიყენა, თუმცა ოპერატორები კანონის წინაშე აგებენ პასუხს. ბრიტანული კანონმდებლობით აეროპორტსა და ასაფრენ-დასაფრენ ზოლთან 1 კილომეტრის დისტანციაზე მიახლოების შემთხვევაში უპილოტო საფრენი აპარატის ოპერატორი 5 წლიანი პატიმრობით ისჯება. აიცანით დღის ყველა სიახლეს ვებგვერდზე იმედი ნიუსში და დაელოდეთ მთავარ გამოშვებას 20 საათზე. ნახვამდის.